ვერ ბენი ლოცვით კარგად. ბენი ლოცვით ვართ. სულ გვაქვს კონტაქტი, სულ გვაქვს ჩვენი უწმინდესობა და აი ისე ვართ შეკრებილი, აი ნამდვილად თქვენ რო გაგეხარდებათ თქვენ უწმინდესობა, ჩვენ შორის ძალიან ძნული სიყვარული არის, რაღაცნაირი კი უნდა წარმოაჩინო, რომ რაღაცა ვითომ, მაგრამ არა ვერ არის ყველა ნებისმიერმა იცის რომ რა როგორი მჭიდროდ და როგორ ერთად ვართ სხვა. მეორე სართულზე ტრაპეზი არის და მოესწრებით ტრაპეზს ხო იყავით ჩემთან. არა, ჩვენი გეგზელობით, წინამძღოლობით და ლოცვით. გაიხარეთ. ჩვენ კიდე თქვენთან ვართ, თქვენ მრავალ ასეთ. თქვენთან ვართ, თქვენთან და ყოველსა დღესა ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა.